ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის ინიციატივით და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ქობულეთში სასტუმრო ჯორჯიან პალასში სამუშაო შეხვედრა მიმდინარეობს. ქვეყნისთვის აქტუალურ საკითხებს პოლიტიკოსები საჯაროდ ჟურნალისტებთან ერთად განიხილავენ. მათ შორის დღევანდელ შეხვედრაზე საუბარი შეეღო სასამართლო რეფორმას, ქვეყნის საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებს და მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს. სამუშაო შეხვედრა დღეს დაიწყო და ხვალ დასრულდება. გაეროს განვითარების ფონდთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ გავაკეთებინა ამგვარი შეხვედრა ევროკავშირში და ნატოში ჩვენი პერსპექტივებთან დღევანდელ ვითარებასთან დაკავშირებით. ეს არის მრავლის მომცველი თემა და დაწყებული ენერგეტიკული, სოციალური, ეკონომიკური, ადამიანის უფლებათა დაცვიდან დამთავრებული კონფლიქტების მოგვარებამდე, უსაფრთხოების საკითხამდე და შიდა პოლიტიკური ვითარებამდე, მათ შორის აკონფლიქტ ცვლილებამდე არის მნიშვნელოვანი და გადავწყვიტეთ, რომ ჟურნალისტებისთვის მიგეწოდებინა ეს თემები აუმწურავად. ამიტომ ვფიქრობ ძალიან სასარგებლო ესეთ პოზიტიურ ჭრილში ვითარდება ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამ ინფორმაციის მიწოდება. საკმაოდ ბევრი კითხვა დაისვა ჟურნალისტების მხრიდან და ძალიან კარგი კითხვები დაისვა. ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით განსაკუთრებული ინტერესი არის აი ამ ბოლო პერიოდში ფარული ჩანაწერების გამოქვეყნების ფაქტთან და შემდგომ რეაგირებასთან დაკავშირებით, როგორ მუშაობს სამართალდამცავი ორგანოები და ყველა კითხვაზე ძალიან ცლად ვისაუბრებ.